რამდენიმე წელია სამტრედიელებს თეთრად დათოვლილი ქალაქი არ უნახავთ. ახალ 2016 წელს უხვი ნალექი თანმოჰყვა და ნანატრი თოვლიც მოვიდა, რომელმაც საახალწლო დღეებს მეტი სილამაზე შემატა და სადღესასწაულო განწყობა ამაღლა. ამასთანავე პირველმა თოვლმა პრობლემები შეფნა. სოფლებში და ქალაქის გარკვეულ უბნებში შეწყდა ელექტროენერგიის მიწოდება, ასევე შეფერხდა სატრანსპორტო მოძრაობა. მოსახლეობის დასახმარებლად მუნიციპალიტეტის გამგებლის ხელმძღვანელობით შეიქმნა სპეციალური შტაბი. რამდენიმე ჯგუფი სხვადასხვა პრობლემატურ უბანზე გავიდა. ჯგუფებს ხელმძღვანელობას გამგებლის მოადგილეები მამუკა თავაძე, დავით ბახტაძე და სამსახურების უფროსები უწევდნენ. მოხდა სამსახურების მობილიზება და ყველა არსებული რესურსის გამოყენება. მუნიციპალიტეტის გამგებელი სამუშაობის მიმდინარეობას გაღმა ზონის სოფლებში დაესწრო. ვალერი ფოცხვერია 4 იანვარს ტოლებში და გორმაღალში ავიდა, სადაც ტექნიკის საშუალებით გზის გაწმენდითი სამუშაოები ტარდებოდა. გარკვეულ მონაკვეთებზე რამდენიმე ავტომობილი გზის სავალი ნაწილიდან გადავიდა. თოვლის საფარიდან ავტომობილების ამოყვანაში მოქალაქეებს დახმარებას მუნიციპალიტეტის გამგებელი თავად უწევდა. ორსთელი დღის განმავლობაში გადაუღებლად თოდა აქედან გამომდინარე ვალერი ფოცხვერიას მობილურ ტელეფონზე ზარები არ წყდებოდა. სოფლებში არსებულ მდგომარეობას გამგებელ სოფლებში თავისი წარმომადგენლები აცნობდნენ. ათეულობით გასვლა განახორციელეს სამტრედიის სახანძრო სამაშველო სამსახურის ბრიგადებმა. თაისლები ვარ, დისტრიბუციას ვაწარმოებთ ჩოხატაურში და რა ვიცი, გაგვიჭირდა ამოსვლა, მოვდივართ, ძალიან დიდი ხანია, მაგრამ შეგვეფეხა, ჭოგნარი, სოფელი ჭოგნარია, თუ როგორც ვიცი და სამაშველოს დაუკავშირდი და დროულად არ დაგვიანებია, 5 წუთის განმავლობაში მოვიდნენ და ყურადღებას გვაქცევენ ძალიან და ძალიან ყვაყოფილები, იმედია დაგვაყენებენ გზაზე და სახლში მშვიდობით ჩავალთ. აქ ახლა ჩვენ შევესწარით, რომ ძალიან ექსტრემალური სიტუაცია შეიქმნა. დაგორდა მანქანა და სამაშველოს ბიჭებმა უცბად იმარჯვეს და აი ხედავთ როგორ სიტუაციაში იმყოფება ჩვენი მანქანა და იმედია გამოგვიყვანებენ და ძალიან დიდი მადლობა სუხთით სამაშველოს ასაფს. ხედავთ მაღალი ძალიან ესეთი ძლიერი თოვლი მოვიდა, ეხლა გორმაღლის ნოღისა და გორმაღლის საზღვართან იმყოფებით. აქ დაახლოებით თოვლის სიმაღლე 9 მეტრზე არის უკვე და ინტენსიურად თოვს, რაც შეეხება გაზიფიცირებას, აქ გაზიფიცირება მიმდინარეობს, უბრალოდ ახლა თოვლის გამო გაჩერებული არის. ელექტროენერგია ამ წუთში არის, თუმცა ხშირად ირთვება ამ სტიქიის გამო და ბრიგადები მუშაობენ ინტენსიურად და იმედი გვაქვს ასეთ მუშაობას გააგრძელებენ. ახლა ხედავთ რა როგორი ამინდი არის, სტიქია არის და მოსახლეობაც ძალიან შეწუხებული არის ხოთა შორის. ბატონო ვალერ, თქვენ დღეს აი ნუ მე თქვენთან ერთად ვიყავი მთელი დღის განმავლობაში და ასეულობით ზარს უპასუხეთ, ითხოვს ხალხი დახმარებას და სწრაფი რეაგირება და თქვენი მხრიდან ანუ ვიცი რომ შეძლებს ვარ შეძლებთ, მაგრამ შესაძლებლობების ფარგლებში რა ტიპის დახმარება ეცეთ? რაც კი ძალები გაგვაჩნია, მთლიან მობილიზირებული ვართ. კომუნალური სამსახურის ტექნიკა მუშაობს. ამას გარდა ალტკომი არის ასეთი გზას აკეთებს. ავტობანს ალტკომი, უკრაინული ორგანიზაცია, მან გრეიდერი მოგვახმარა. გარდა მაგისა, საგზაო დეპარტამენტიდან გამოყოფილი რამდენიმე ტექნიკა მუშაობს. იქ ექსკავატორები, გრეიდერი. მიმდინარეობს მუშაობა, მაგრამ სტიქია ძალობს და რა ვიცი, როგორ თუ ვაჯობებთ, დავცლებდა თუ არა და ხო თოვლის სიმაღლე მატულობს. თუ ჩვენი ძალები არ გვეყო, გუბერნიაში შევეხმიანებით, ყველანი მზადყოფნაში არის, შექმნილი არის შტაბი, გუბერნიის შტაბის ადგილზე სამსახურის უფროსები მოადგილეები ყველა შტაბში არის გაერთიანებული და ყველა გასული არის ხაზზე. ახლა ჩვენ ნაწილი აქ ვიმყოფებით გორმაღალში, ნაწილი ჩვენი ბრიგადის არის გომის მიმართულებით წასული, ზოგი ქალაქში და ქვედა ზონის სოფლებშიც არიან დანაწილებული ჩვენი წარმომადგენლები. მოსახლეობის დასახმარებლად კეთდება ეს ყველაფერი, რომ იოლად გადაიტანოთ ეს სტიქიური მოვლენა. უამინდობა მძლიერმა ქარმა და უხმა ნალექმა გაწმენდითი სამუშაოების პროცესი რამდენიმე მონაკვეთზე შეაფერხა. საჭირო გახდა დამატებითი ტექნიკის მობილიზება. ქალაქის ტერიტორიაზე სამუშაოების ჩასატარებლად ტექნიკა სოკარ ჯორჯია გაზმა გამოყო, ხოლო სამტრედია ვანის მაგისტრალის გასაწმენდად ტექნიკა ავტობანის მშენებელმა ორგანიზაცია ალტკომმა. უკრაინული ორგანიზაციის გრეიდერი დაფნარი და ბლაგომის საზღვართან მოცურდა და გზის სავალი ნაწილიდან გადავიდა. ტექნიკის ამოყვანაზე რამდენიმე ბრიგადა მუშაობდა, მათთან ერთად პრობლემურ მონაკვეთზე გვიან ღამემ დემიყოფებოდა მუნიციპალიტეტის გამგებელი. საბოლოოდ გრეიდერი უსაფრთხო ზონაში გადაადგილეს.